საშინაო დავალებით. ჩვენი ბოლო კონკურსის ბოლო გუნდი ქუთაისელები, საშინაო დავალებით. საღამო მშვიდობისა, თქვენ უყურებთ პოსტსკრიპტუმს დავით კიკალიშვილთან ერთად. სამწუხაროდ საქართველოში კრიზისი დაიწყო, შაქარი ისე გაძვირდა, ერთი ტკბილი სიტყვა უკვე 2.80 ღირს. რაც შეეხება ბენზინს, ბენზინის ფასმა ისე მოიმატა, სუზუკი, დაიჰაცუ, ოკა და სხვა მარკის პატარა ავტომობილები უკვე მარშრუტით მგზავრობენ. ახლა კი ჩართვა ქუთაისის ტორპედოს სტადიონიდან, სადაც მიმდინარეობს ქუთაისის ტორპედოს და თბილისის დინამოს შორის მატჩი ფეხბურთში. ტორპედო! ტორპედო! ნო დედა რა თამაშია რა შობა ჩხეტიანი მოატყუა ერთი, გამოტოვა მეორე, მესამე მოატყუა პირდაპირ მეოთხე გოლ! გოლ! კაი კაცი ხარ ჩემი ძმა, მაგრამ გვაცალე ჯერ არ დაწყებულა. ო! გამარჯობათ ბიჭებო, გამარჯობათ! რა ვშობით დღეს? მივყვებით ჩვენ ძველ ტრადიციას თუ უნდა გოდოვუხიოთ და მე ვიგოთ? რა ვიცი რა. ვიგებთ დედა რა თამაშია რა შობა თავდამსხმელი. კუჭუია რა ნომერია თავდამსხმელი? 10! 10? გავყვობი აბა ვაგზავნე მაგას მე. დავაი ჩემი ძმა. ყველაფერი, მაგრამ რა ვერ გავიგე იცი? ამ ჩვენ მეკარეს ხელთათმანები რატო არ უგეთია? რა თუნდა ბიჭო გამოზაფხულდა უკვე. ტორპედო! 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 ბატონო! არ გაძახი ჩემ ჩემი ძმა. <laughs> ამას შეღებეთ, ამას 6 ნომერს. შესთოი! სანახე ბიჭო მამწვანე მუცები მიადნია? ისე რა არის ეხლა ეს? ასე ცოტა ხალხი უნდა გულშემატკივრდეთ ქუთაისის ტორპედოს, ეს გვეკადრება ჩვენ ქუთაისელებს? შენ რატომა პატარა თვალში ვერ იხედები? სამი კაცი ვზივართ და თუ არა გეიხედე წინ, 500 კაცია კვდებიან სიცილით იმნაირი თამაშია აქ რა. კი მაგრამ ეს ვინ არის ფეხზე რო დგას? შ, შემობარულია, აცადე თავის გაჭირვება ეყოფა ბილეთი არა აქვს რა. ტორპედო! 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 ბატონო! არ გაძახი ჩემ ჩემი ძმა, ამან ხო გაგვიჭირა საქმე. ხო შეიძლება პატარა ხმადაბლა უბალე შიგოთ კაცო. ტორპედო! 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 ბატონო! ჰე, მოძუძგი ეხლა აქედან. მოძუძგი არა ბიჭო, ახლა მარტო თქვენ გათამაშებთ ამ სკეჩში. ესე იგი, გუშინ საქართველოს ნაკრების თამაშზე ვიყავი და რომ მოვდიოდი ქუჩაში, შემხვდა ჯონდი, ბაღადურია და თემურ ქეცბაია, ზურგით იდგნენ ჩემსკენ და შენ წარმოიდგინე ამოვიცანი ამ მატჩში რომელი იყო თემურ ქეცბაია. როგორ ამოიცანი კაცო? როგორ და ქეცბაიას პიპკა ქონდა თავზე. ყველაფერი, მაგრამ შარშან ქუთაისის ტორპედომ ისეთი მაგარი სეზონი ჩაატარა, ბომბარდირი გახდა კომენტატორი. ქალბატონებო და ბატონებო, სტადიონი დანაღმულია. ბომბის საფეთქებამდე დარჩენილია ზუსტად ერთი წუთი. რაღაც უწი ხარ. ე ბიჭ, მე იცი რა გარბი ხარ, ბიჭო. დე ვიჯერ რომ სუდი ერთ სამ წუთს არ დაამატებს, დაჯექე. სამი, ორი, ერთი. გავიდა დღე სიახლეს ტელია. არა ბიჭო, ახლა თქვენ გათამაშებდით მარტო ამ სკეჩში, ხო? ქუთაისის ტორპედო მართლაც მაგარი გუნდია. მაგ ჩემი სიძეც ეკლავს. ბათუმს ქათქათას, ბათუმს თვალწარმტაცს, ზურმუხტ მშვენება სიცოცხლისას. ეს ისე უბრალოდ მე მიყვარს ეგ სიმღერა.. კიდევ ერთი ჩართვა ბათუმიდან, სადაც მიმდინარეობს ოსკარას დაჯილდოვება. მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, მაშ ასე ოსკარას დაჯილდოვების ცერემონიალს გახსნილად ვაცხადებ. და ნომინაციაში ბროლის შპაგა ოსკარა გადაეცემა ფილმს ზორო. ყოჩაღ, კარგი ბიჭი ხარ, ხვალ ჯვასოზე გადავალ, ყოჩაღ. ნომინაციაში, სადაც მშობილ ვარ, გავზრდილ ვარ და მის როლია ის არის, ოსკარა გადაეცემა ფილმს რობინ ჰუდი. რობი! სიცივეა შვილო, ჰუდი დაიხურე, ჰუდი! უბრალოდ ოსკარა გადაეცემა ფილმს ერთხელ სამეგრელოში. ჭანანანა! ნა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  ჭანანანა! რაქენი, მოიტანიე ტავარი? მოვიტანე რა, გავიტანე. გაიტანიე? ხო რა გიკვირდი ჩვენ მეგრელები გამტანი ხალხი ვართ საერთოდ. ჭანანანა! მაშ ასე, ნომინაციაში ჟანრი ლოლაშვილი უკაცრავად. ნომინაციაში ჟანრი საუკეთესო საფრის ოპერა ოსკარა გადაეცემა ბრაზილიურ ტელესერიალს მეორე სიცოცხლე. ე მომისმინე ახლა რეჟისორი ვარ მე, გაჩედი გოგონი ვიტყლარ გაჩედი. გაჩედი ახლა. ესე იგი ბოლო დუბლი მაგ ახლა და მუსიკა შეუშვებ თუ არა კოცნი, გასაგებია? მატორ! აუ ვერ ვაკოცებ რეჟისორო მრცხვენია. რა გრცხვენია გოგო? რა გრცხვენია? ბოლო დუბლი მაგ, ბოლო სერია მაგ, რა გრცხვენია გოგო? მუსიკა შეუშვებ და კოცნი, გასაგებია? მატორ! ვერ ვაკოცებ რეჟისორო მრცხვენია მე. რა გრცხვენია გოგო? რა გრცხვენია? უცხო კი არა, ბიძაშვილია შენი, რა გრცხვენია გოგო? ბიძაშვილია? სი! და ბოლოს ნომინაციაში საუკეთესო წამყვანი ჩვენ გვინდოდა ოსკარა გადაგვეცა ბატონი ნიკა მახვილაძისთვის, თუმცა იმის გამო რომ მას დღეს დაბადების დღეა, გვითხრა ოსკარს ტორტი გვირჩევნიაო და მოდით ერთად მივულოცოთ ბატონ ნიკას დაბადების დღე. ბატონო ნიკა, ჩაიფიქრეთ და ჩააქრეთ. კიდევ ერთხელ გილოცავთ ბატონო ნიკა, თქვენ გახდით 39 წლის და თუ ჩვენ ამ თამაშს ვერ მოვიგებთ, გვპირდებით რომ გაიცნათ 40 გადაგიხდით. მეც ვერთდები ასტამას დაბადების დღის მილოცვას. Happy birthday to you, happy birthday to you. წელს ზამთარი ისეთი თბილი იყო, ცოტა ვნებიანი რომ ყოფილიყო, ცოლად მოვიყვანდი. თურქეთის ქალაქ ანტალიაში, როგორც იქნა 25 წლის შემდეგ მოთხოვა, შესაბამისად თურქეთის მთავრობამ დამსვენებლებისთვის ხუნღლიანი პლავკები გამოუშვა. რუსთავი 2-ის გადაცემა დაამარცხე ვარსკვლავში, ნინო ჩხეიძე ვარსკვლავმა დაამარცხა. და ბოლოს, გინდა ატყვიეს მობილი თქვენთან ჩამოვიდეს, ჩაგვისხით 5 ლიტრი სალერკა მომავალ შეხვედრამდე. ეს გახდათ გუნდი ქუთაისელები. გუნდი ქუთაისელების გენერალური სპონსორია ქალისა და მამაკაცის ფეხსაცმელების საწარმო და მაღაზია.